მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ვიქტორ ყიფიანია ჩვენთან ერთად პარტია ჯერ საქართველოს თავმჯდომარე მოგესალმებით ბატონო ვიქტორ. ბატონო ირაკლი გამარჯობა. მადლობა დიდი რომ ხართ ჩვენთან ერთად. რამდენიმე თემაზე მინდა მოვასწროთ საუბარი, მათ შორის თქვენს განცხადებებზეც, რომელიც თქვენს მოწოდებებზე ოპოზიციის მიმართ. თუმცა მანამდე მე მინდა რომ შევაფასოთ ის ბოლო ერთი კვირის დინამიკა, რაც არის შექმნილი, რომელიც კიდევ ერთხელ განმეორდებით ჩემი აზრით რეჟიმის სასოწარკვეთისგან უფრო გამომდინარეობს, ვიდრე ზედმეტი ძლევამოსილებისაგან, ხო? როცა ქმნიან რაღაცა იმუქრებიან ცემატყებით, უხეშად რო თქვა. თქვენ როგორ ხედავთ აი ბოლო ერთი კვირის ამბებს? ბატონო ირაკლი, როდესაც პოლიტიკურ სისტემას არ შეუძლია საკუთარი თავის სწორი გზით განვითარებაზე ზრუნვა, ვინაიდან მოხდა მისი დეინტელექტუალიზაცია, მორალური ავტორიტეტის განულება, ყოველ შემთხვევაში მათი მხარდამჭერების თვალში არა, მაგრამ საზოგადოდ, რასაც ნორმალური საზომი ქვია, როდესაც კარგავ პოზიტიური ისტორიების შექმნის უნარს და რეალურად ვერ სთავაზობ ქვეყანას და საზოგადოებას განვითარების კურსს, რაღაც სხვა უნდა არჩიო. და ხშირად მithქვამს, რომ ეს ჩარხი, რომელიც ამოძრავებული არის განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე წელია, ეს თავისით ვერ გაჩერდება, მას თავისი საკუთარი მოძრაობის ლოგიკა აქვს. ამიტომ ის ლოგიკა ჩვენთვის არალოგიკური მიუღებელი, მაგრამ ის ლოგიკა, რომელთაც ვითარდება, არის აბსოლუტურად ბუნებრივი, უფრო მეტიც ახლა ჩვენ დღეს არ შეხვედრივართ აქ, რომ ზედ დრამატიზება მოვახდინოთ ვითარების, მაგრამ ისი პროცესების განვითარების მექანიკა გვკარნახობს და გვთავაზობს, რომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ მეტი გაუარესებისკენ, იმიტომ რომ თუ საპირწონე არ დაინახა, თუ რეალური ძალას არ წააწყდა ამ პროცესში, ისე თვითშემეცნებით, თვითშეგონებით, შეზახილებით, რაღაც დოქტრინალური კონცეფტებით ასე შემდეგ თავისით არ გაჩერდება, ამიტომ ნუ გაგვიკვირდება ამ რეალობას შევხედოთ თვალებში და ძალიან რაციონალურად შევაფასოთ რა ხდება მათ თავს და რა ხდება ჩვენ თავს. ნუ რეალურ ძალას უნდა შეეჯახოსო, ხო? ამ რეალურ ძალაზე როცა ვსაუბრობთ, რომელიც მას აიძულებს რომ გაჩერდეს, ანუ თავისი ნებით, გონივრული ეჭვით, გონივრული გადაწყვეტილებით, საღი აზრის საშუალებით ის არ გაჩერდება. როგორ უნდა ორგანიზდეს ეს ძალა? ამასთან დაკავშირებით ბევრი დიდი და ხანგრძლივი დისკუსია არსებობს უკვე ოპოზიციაზე, ბევრი წარუმატებლობისგან გამომდინარეობს ხოლმე ესეთი ხანგრძლივი საუბრები და ეს წარუმატებლობები დაგროვდა. აი თქვენ გქონდათ მოწოდება, მოუწოდეთ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს, მე ასე დავინახე, რომ გავერთიანდეთო სამართლიანი არჩევნების მოთხოვნით და აი ამ საერთო სახალხო მოთხოვნის გზით გავაქროთო პოლარიზაციის საკითხი დღის წესრიგიდან. პოლარიზაცია ხომ ეს რეჟიმის მიერ შემოტანილი კონცეფტია, ხო? მას სჭირდება პოლარიზაცია. როგორ წარმოგიდგენიათ ეს ნაწილი თქვენ? იყო ნაწილმა საზოგადოების შეიძლება ვერ გაიგო თქვენის თქმა გინდოდათ, ნაწილმა ძალიან კრიტიკულად მიუდგა მათ შორის, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ ეს არის რაღაცნაირად მცდელობა, რომ ნორმალიზება მოხდესო ივანიშვილის მმართველობის. რას უპასუხებთ ასეთ ადამიანებს? ესე იგი, ჩემი თანაგუნდელები გამაკრიტიკებენ, თუ ვიტყვი, რომ არაფერი განსაკუთრებული ჩვენ არ გვითქვამს, რომ არჩევნები ქვეყანაში უნდა ტარდებოდეს ნორმალურ საარჩევნო გარემოში. არჩევნები უნდა იყოს კონკურენტუნარიანი, სამართლიანი და სწორი და ობიექტური. ეს თეზა არის იმდენად ბანალურად გამართული და მისაღები და ტრივიალურად სწორი, რომ ჯერ საქართველოს რაიმე აღმოჩენა ამ ხრივ არ გაუკეთებია, მით უმეტეს რომ არაერზის ეს მოწოდება ყოველთვის არის ქართულ პოლიტიკურ დღესასრიგში. ვიცი რომ ალიანს 6 პუნქტიანი შეთავაზებაც აქვს მომზადებული, რომელიც სწორედ ამ მიზნის მისაღწევად არის ეს დოკუმენტი შემუშავებული, მაგრამ როგორც ჩანს, აქ ოდნავ ფსიქოლოგიურმა ფაქტორმა იმუშავა, რომ შედარებით ახალი ძალისგან ამის გახმოვანება თავის პეც და მიზიდულობას ატარებდა. აი მოდით გულწრფელად ვიყარებოთ, ახალი ძალისგან არა. ნახეთ, აი მე გეტყვით რა შტაბეჭდილება დამრჩა ამ თელი მისგან, მე არ მიყვარს აქ ესეთი ეფემიზმებით საუბარი, ამიტომ პირდაპირ გეტყვით. თქვენ თავი მოუყარეთ კვალიფიციური ადამიანებს თქვენს გუნდში და თქვენ თავადაც კვალიფიციური ადამიანი ხართ, უბრალოდ ყველა ჩვენი ბიოგრაფიიდან მოვდივართ, ხო? თქვენ სულ ცოტა ხნის წინ იყავით ბიზინა ივანიშვილის ადვოკატი. ამიტომ ოპოზიციურად განწყობილი ამორჩევლების რაღაც ნაწილში არსებობს ეს უნდობლობა. რომ იმიტომ რაღაც პერიოდი ამას საუბარიც იყო, რომ ეს ხომ არ არის ვიქტორ ყიფიანი ხომ არ იქნება ივანიშვილის რაღაც პრემიერ-მინისტრი, რომელიც დაალაგებს ამერიკასთან ურთიერთობებს. ამას საუბარი ძალიან და ამის გამო ძალიან შემოგიტიეს გახსოვთ ალბათ თქვენ კობახიძემ და მისმა წარმომადგენლებმა, მაგრამ ამ უნდობლობას როგორ უპასუხებთ? თქვენ აღარ ხართ ბიზინა ივანიშვილის ადვოკატი. ხომ აშკარად და ხართ პოლიტიკოსი, მაგრამ რა ადგილი უკავია ამ გამოცდილებას თქვენს პოლიტიკურ საქმიანობაში?
თვითონ ამ სახელდებაზე ივანიშვილის ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი არაეზის გამიკეთებია განმარტება და იმდენჯერ გავაკეთე რომ ამ თქვენი ძვირფასი ეთერის დროს ამაზე აღარ გავხარჯავ, მაგრამ კარგით დაუშვათ ოპტიკაში ასე იყო, იმიტომ რომ ამას აქვს თავის წინამძღვრები ალბათ ასეთ სახელდებას თავარზე დაკონცენტრირდეთ, ესე იგი ინიციატივის არსი და მე უკვე გადმოვიდეთ თანთანობით თქვენ შეკითხვაზე. ჩვენი დაშვება ესეთი არის, რომ პოლარიზაცია არის ხელოვნურად შექმნილი მითი ქართული ოცნების მხრიდან, რომელსაც ის ძალიან ოსტატურად იყენებს. ის ამბობს, რომ საზოგადოება გახლეშილი არის, ადამიანები არიან სხვადასხვა ბანაკებს მიკუთვნებული და ამიტომ სამოქალაქო არეულობის თავიდან არიდების მიზნით ან არან კონსტრუქციული რეჟიმით პროცესების თავიდან ასაცილებლად ის ხშირად იყენებს ამას როგორც ერთგვარ საფრთხობელას. ჩვენი დაშვება არის ასეთი რა, რომ რეალურად პოლარიზებული არის არა ქართული საზოგადოება, არამედ პოლარიზებული არის პოლიტიკური ველი. და პოლარიზება გამოიხატება მათ შორის ოპოზიციის რიგებში, მოდით დავარქმევთ ამას პოლარიზაციას კონკურენციის ძალიან მზარდი ხარისხით. ამიტომ ჩვენი მოწოდება იყო, რომ საჭირო არის მეტად გასაგები საარჩევნო მოწოდება, რომელიც არც გეოპოლიტიკას უკავშირდება და არც რაიმე სხვა გაუგებარ მოვლენას, არამედ ძალიან მარტივი ბანალური საკითხი არის, ქვეყანას უნდა ეღირსოს მარტივი, ძალიან გამართული საარჩევნო გარემო და საარჩევნო პროცესი. ეს ისეთი საკითხი არის, რომლის ირგვლივათაც გაერთიანება ვერ შექმნის ვერანაირ წინაპირობას, რომ შენ დაგბრალდეს ან გლობალური ომის პარტია, ან ვინმეს აგენტობა, ან ქვეყნის გამყიდველობა, ან უსამშობლოობა, ეს არის ის ელემენტარული ვიმეორებ პოლიტიკური არჩევანი, რომელიც ნებისმიერმა პოლიტიკურმა სისტემამ უნდა შესთავაზოს თავის მოქალაქეებს. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ამ მოწოდების ირგვლივ გაერთიანება შესაძლებელი არის არა მარტო ოპოზიციური ამომრჩევლის რიგებში, არამედ იმ ამომრჩევლებში, რომლებიც დღეს ფორმალურად განეკუთვნებიან ქართული ოცნების საარჩევნო ბანაკს, მაგრამ გრძნობენ, ხედავენ, რომ ქვეყანაში პროცესები ისე არ ვითარდება, როგორც მათ ამის მოლოდინი ჰქონდათ, თუნდაც აი 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნები რომ ავიღოთ. ამიტომაც ამ არანორმალურ ვითარებაში ეს მეტად უმტკივნეულო, ძალიან გამართული მოწოდება შეიძლება იყოს გამაერთიანებელი პირველ რიგში ოპოზიციურ პარტიებს შორის, ოსა ისინი გაერთიანებიან მეტად გასაგები საარჩევნო მოწოდების პოლიტიკური თემატიკის ირგვლივ, ნორმალური არჩევნები, ობიექტური სამართლიანი და შემდეგ მოახდენენ იმ ნაპირას, რომელზეც ეს მოთხოვნა იქნება აღმართული როგორც ბაირაღი, ქართული საზოგადოების დიდი უმრავლესობის გაერთიანებას. ეს ალბათ ნუმერიკულად, ციფრობრივად, ეხლა გაზომვის საკითხი რა თქმა უნდა სხვა თემა არის, ქართულ ოცნებას გამოაცდის საშუალებას, რომ მან იწახოს საზოგადოებაში პოლარიზაციის შესახებ. და მithქვამს, რომ დარჩება რამ რეალობასთან პირისპირ და საკუთარ თავთან პირისპირ. ყოველ შემთხვევაში ჩვენი როგორც რაციონალური ადამიანების დაშვება არის რა, რომ დათმობაზე რაც საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება შეიძლება მოემსახუროს, სამომლაპარაკებლო მაგიდასთან დაჯდება. ბატონო ვიქტორ, მოლოდინი იმისა, რომ რაღაცა ტიპის საერთო პლატფორმაზე შეჯერებით, რომელიც სამართლიან არჩევნებს მოითხოვს, ივანიშვილი დათმობს სამართლიან არჩევნების პირობებში სხვა არჩევნებს წააგებს. მის თავი мотиваცია არის, რომ ძალაუფლება არ დათმოს. ამის გამო ამბობს უარს ევროკავშირზეც, ამის გამო აკავშირებული ურთიერთობა ყველასთან, იმიტომ რომ თავარი ნაწილი ამის არის, რომ ოდნავი დემოკრატიულობის პირობებშიც კი მას მოუწევს ძალაუფლების დათმობა. მას ჭირდება დემოკრატიულობის შირმა. და სწორედ აი ამ საფრთხეს ხედავენ ადამიანები და მინდა რომ ამას უპასუხოთ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ დინამიკაში შესვლას, შეყოლას ივანიშვილთან, ხო არ გამოიწვევს მისთვის სასურველი რეალობის ნორმალიზებას. და ხომ არ შეუწყობს ხელს ამგვარი აქტივობა ოპოზიციის მხრიდან ამ ნორმალიზებას, რომელსაც ის ამდენი ხანი ვერ აღწევს, ხო არ შეერთეთ. როგორ უპასუხებთ ასეთ ადამიანებს? ჩვენ ეს საუბარი დავიწყეთ ამ ჩარხის გაჩერება არ გაჩერების პერსპექტივით და ვთქვით, რომ თავისით ეს მაგიერი მოვლენა არ გაჩერდება, ამიტომ რაღაც ძალა უნდა შეიქმნას, რომელიც ამის გამჩერებელი იქნება. ამიტომ გასაგებია, რომ ნორმალური არჩევნები თუ ჩვენ გამოვალთ იმ დაშვებიდან, რომ საზოგადოება პოლარიზებული არ არის და დიდი ნაწილი, უმეტესი ნაწილი არის ცვლილებების მომხრე, რა თქმა უნდა, საარჩევნო შედეგის კუთხით ქართულ ოცნებას კარგს არაფერს არ უხატს, მაგრამ სხვა მხრივ თუ ჩვენ ესე იგი ასეთი ძალის პროექცირება არ მოვახდინეთ და არ შევქმნით კრიტიკული სიმძიმის ცენტრი, რომელიც არა მარტო პოლიტიკური ოპოზიციის გაერთიანებაში, არამედ ქართული საზოგადოების დიდი ნაწილის ამ
თემის იგივე გაერთიანებაში გამოიხატება, ჩვენ ვერანაირ დათმობაზე, ყოველ შემთხვევაში ვერანაირ წინაპირობას ვერ შევქმნით, თუნდაც რეფლექტორულად, თუნდაც ინსტინქტების დონეზე, რომ ქართული ოცნება გასულმა გაიაზროს, რომ არჩევნების გზით წასვლა, მათ შორის მისი თვით გადარჩენის როგორც პოლიტიკური პარტიის, თუმცა რამდენად პოლიტიკური პარტია არის, ეგ ყოველთვის კითხვის ნიშანი არის, მისი ერთგვარი საშუალება შეიძლება იყოს მისთვის, ასევე მაშველი რგოლი შეიძლება იყოს, რომ შეისმინოს, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი კრიტიკული მასა არის ცვლილებების მომხრე და მიმეორებ მას სხვა არჩევანი არ დარჩეს, მე ერთ-ერთი გამოვიყენე ასეთი ტერმინი იძულება დათმობებისაკენ, ჩვენ გვახსოვს ამის პარალელი იძულება მშვიდობისაკენ, იძულება დათმობისაკენ, იძულება გონიერებისაკენ, იძულება რაციონალური ნაბიჯებისაკენ, ალბათ ასეთი იძულება უნდა მოვახდინოთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც პოლიტიკური ძალის პროექცირების კუთხით, ასევე საზოგადოების ენეების პროექცირების კუთხით. სხვა გამოსავალი მიმეორებ შეუძლებელი არის, ეს არის ძალიან ჯანსაღი პოლიტიკური თემის, პოლიტიკური დისკურსის შემოტანა, ქართული პოლიტიკა, რომელიც წარმოებს პოლიტიკური თემების გარეშე და რეალურად პოლიტიკის გარეშე, ჩემი აზრით ეს პოლიტიკურ სივრცეს გაუჩენს როგორც ოპოზიციას, ასევე ქართულ ამომრჩეველს და ასევე ქართულ ოცნებას. ყოველ შემთხვევაში იმ ნაწილს, რომელიც აცნობიერებს, რომ ეს ვითარება ჩიხური არის და ჩიხში მოქცევის შემთხვევაში თვითონაც გადაყვებიან ამას და ქვეყანასაც გადაიყოლიებენ. მინდა ერთ საკითხს დაუბრუნდეთ, მაინც თქვენ ახსენეთ, რომ ადვოკატობის საკითხი არ იყო ესეთი სწორად ინტერპრეტირებული. მე ზოგადად მე არ უყურებ საკითხებს ასე, რა ვიცი, ხა ესე რომ შევხედოთ, ივანიშვილის თანაგუნდელი იყო დღეს ოპოზიციურად განწყობილი პარტიების და ოპოზიციური პოლიტიკოსების საკმაოდ დიდი ნაწილი, ხო? მე არ უყურებ რაღაც ასეთი მყარი შეთანხმებები ამ გარემოში არსებობს. მე მგონი რომ ადამიანები პოზიციებს, რაც პოზიციაზე არიან, მათ შორის განწყობებს აქვთ პოლიტიკური, მე ამას იცვლიან და ასე ზედაპირულად ამ საკითხს არ უნდა შევხედოთ, მაგრამ თქვენ რას ეტყოდით ადამიანებს, რომლებსაც შეიძლება რომ მოსწოდეთ თქვენი კომპეტენცია, თქვენი გუნდის, მოსწოდეთ როგორ გამოიყურებით, მათ შორის რას ამბობთ, მაგრამ გქონდეთ ეჭვი. გქონდეთ ეჭვი, ხომ არ არსებობს რაღაც საიდუმლო პროტოკოლები მათ შორის ამ მხრივ, არსებობს რაღაცა ტიპის გარიგება სიტყვას არ გამოვიყენებთ, მაგრამ შეთანხმება ივანიშვილთან რაღაცა ტიპის კონსულტაცია მათ შორის პოლიტიკური. რას უპასუხებით ადამიანებს, ვისაც ეს ეჭვი თქვენს მიმართ შეიძლება ქონდეს? ძალიან რთული არის თავი ბჭყალებში თუ ბჭყალებ გარეშე იმართო იმაზე, რაც ობიექტური ფორმით ფიზიკურად არ არსებობს. ამიტომ ამ ბრალდებებზე უკეთ პასუხის გასაცემა თუ ვინმეს რაიმე ამ ეჭვის გასამყარებლად ხელთ აქვს, რა თქმა უნდა, ეს უფრო გააიოლებდა ჩემი მხრიდან კონტრარგუმენტების მოშველიებას. ეხლა ასეთ გარემოში, სტერილურ გარემოში, როდესაც გარდა ეჭვებისა, გარდა რაღაც სპეკულაციებისა, ისიც იმედია უკვე მცირე ნაწილში საზოგადოების, იმიტომ რომ განვლილმა პერიოდმა დაინახა რა, რომ ჩვენი გუნდი მოქმედებს რწმელი სურვილით, რომ ცვლილებები გახდეს გარდუვალი და ჩვენ გავიდეთ განვითარების ახალ ეტაპზე, მაგრამ თუ ვინმესთვის ჯერჯერობით რაიმე გასაქარწყლებელი არის ამ თვალსაზრისით, ერთხელ ასე ვიხუმრე კიდევაც ახლა უდანაშაულობის პრეზუმპციას ვერ ამოვატრიალებთ, თავდაყირა ვერ დავაყენებთ, მაგრამ კი ბატონო, იყოს ასეთი სხვა დაშვება, რომ თუ ვინმეს აქვს რაიმე ხელჩასაჭიდი ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ეს გააიოლებდა ჩვენი მხრივ გაბათილების საშუალებას. სამწუხაროდ პოლიტიკაში არ მოქმედებს ის ჯიბრებითობის წესები, რაც სასამართლო დარბაზში შეიძლება მოქმედდეს, ამიტომ კიცების თვირთი ხშირ შემთხვევაში უფრო მაინც პოლიტიკოსი არის საწყის ეტაპზევე. ამიტომ გთხოვთ ამის განმარტებას, თუ რაც უფრო აქტიურები გახდებით, ბატონო ვიქტორ. ეს საკითხები უფრო აქტუალური გახდება. ჩვენი მტკიცების თვირთი ალბათ გამოიხატება ჩვენს ხელწერაში, ჩვენს შინაარსობრივ პოლიტიკაში, იქნება ეს სხვადასხვა პუბლიკაციების სახით, ზეპირი გამოსვლებით, კომუნიკაციებით, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. პოლიტიკაში სხვა მტკიცებულებების მოტანა ამ ჯორების გასაბათებლად არის პრაქტიკულად შეუძლებელი. ამიტომ ვამბობ, მე თუ ვინმეს ხელთ რაიმე მატერიალური სახის დოკუმენტი გააჩნია, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს ჩვენს სარწმუნოებას, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე საუბარი უფრო პროდუქტიული, უფრო არსობრივი გახდება. ეხლა რაც შეეხება მაინც ჩვენს ხელწერას, ჩემი აზრით, აი თუნდაც ის გარემოება, რომელიც თქვენ ბრძანეთ, ბატონო ირაკლი, თუნდაც თქვა დავარქვათ ამას ადვოკატობა და წარსული და ასე შემდეგ, მე არ დამიმალავს და ჩვენი გუნდიც ამას ანვითარებს, რომ აი ცვლილებებზე ორიენტირებული ამომრჩეველი და გითხარით, რომ ეს არ არის მხოლოდ ოპოზიციური ამომრჩეველი, არამედ არის ქართული ოცნების ბანაკში ყოფილი ამომრჩეველი, რომელიც უკმაყოფილო არის მიმდინარე მოვლენებით, შეიძლება ასეთი პროგნოზირებადობა, სტაბილურობა, არაპოლიტიკურ შურიზიებაზე ორიენტაცია, პოლიტიკურ დევნაზე უარის თქმა, პოლიტიკური ვენდეტის ამოღება ლექსიკიდან, თვითონ თავად ლექსიკა
და მიდგომა, ისევე როგორც არსობრივად საკითხებზე მსჯელობა. ეხლა მე შევხები ვარ ჩვენს ეთერებში, რომ არა მარტო არსებული სისტემის დაწუნება, არამედ ჩამნაცვლებელი სისტემა როგორი იქნება. ამ ხრივათა ჩვენ არაერთი კონცეპტუალური დოკუმენტი გამოვაქვეყნეთ, სადაც უჩვენეთ, რომ ჩვენი ამოცანა არის მხოლოდ პოლიტიკური სისტემის ჩანაცვლება, ჩვენი ამოცანა არის ქვეყნის განვითარება, მისი კონკურენტუნარიანობა, მისი მობილურობა, მისი მოდერნიზება. სიმართლე გითხრათ, ჩემთვის პირადად და ჩვენი გუნდისთვის ეს უფრო საინტერესო ამოცანა არის, ვიდრე ერთი სახების მეორე სახების ჩანაცვლება. და ამიტომ ერთიანობაში ალბათ თუ ჩვენ ამ სხვადასხვა ინგრედიენტს ავიღებთ, ყოველ შემთხვევაში კრიტიკულად მოაზროვნე საზოგადოების თვალში, რომელიც გააზომბას, რა თქმა უნდა, ექვემდებარება და მე ისიც უნდა აღვნიშნო ობიექტურობის კუთხით, რომ ჩვენ ხშირად ჩვენი მოლოდინები და საარჩევნო ბუღალტერია სამწუხაროდ ქართულ რეალობაში არ ემთხვევა, მაგრამ ამის და მიუხედავად ჩვენ ვერ უღალატებთ ჩვენს იდენტობას და ჩვენ შინაარსს. ჩვენ მაინც არსებით პოლიტიკაზე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ სისტემას შემქმნელ პოლიტიკაზე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ მერიტოკრატიულ პოლიტიკაზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენი სეგმენტი ახლა არ არის პოპულისტური იაფასიანი განწყობების მადლობა თქმა. თქვენი წარსული, მათ შორის თქვენი ბიოგრაფია შეიძლება იყოს კარგი პლატფორმა იმ ადამიანებისთვის სალაპარაკოთ, ვინც თქვა გასულ არჩევნებზეც კი ქართულ ოცნებას აძლევდნენ ხმას. ეს შეიძლება იყოს ერთგვარი მასტაბილიზირებელი ფაქტორი, არა მარტო საზოგადოების გადმოსახედიდან, არამედ პოლიტიკური სპექტრი რო ავიღოთ ჩვენ. და ხშირად იმასაც ხალხს უსვამთ, რომ პოლიტიკური პოლიფონია, ჩემი აზრით, შეიძლება მე ვწდებოდე, მაგრამ ის პოლიტიკური პოლიფონიას, რომელშიც არაერთი ძალიან ღვაწლმოსილი დამსახურებული პარტია არის, ასეთი ხმა, რომელიც ასეთი გაწონასწორებული იქნება, ეს ვთქვათ, ერთგვარი მედიატორი იქნება, ერთგვარი დამაკავშირებელი ხიდი იქნება, მე მგონი ასეთი ხმა აკლია. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ასეთი შტაბ-შილება გვექნება და ამის შემოსვლა, ამის შემოტანა ამ პოლიფონიაში, ჩემი აზრით, საერთო საქმეს ყოველთვის საქმეს ხართ შეჭიდებული ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს საზოგადოების ერთი ნაწილისთვის რაც დამამშვიდებელი ფაქტორი იქნება, მეორე ნაწილისთვის შემაშფოთებელი შეიძლება აღმოჩნდეს, ხო, ვიღაცა შეიძლება უფრო ანერვიულდეს, რომ ეს პლატფორმა და ეს ბიოგრაფია ხომ არ დობის ნაწილში, ხო? მაგრამ გეთანხმებით იმაში, რომ ამ პოლიფონიას, ამ ოპოზიციურ პოლიფონიას ნამდვილად სჭირდება ხმა, რომელიც დაელაპარაკება იმ ადამიანებს, ვინც სტაბილურად 51 ხაზავდა სხვადასხვა არჩევნებში. ერთი წუთით რო ჩავერთო, ახლა შეიძლება ეს არ ჟღერს ძალიან, თქვა, სწორი გამართული პარტიული ლექსიკით, მაგრამ შედეგი ნაკლებად მაფიქრებს, ყოველ შემთხვევაში პირადად ჩემას კეთვით, უფრო პროცესი მაინტერესებს და ეს პროცესი მათ შორის ჩემთვის და ჩვენთვის არის ერთგვარი ტესტი. ქართული საზოგადოება, რომლის დღევანდელ მდგომარეობაზე ბევრი ასთა სხვადასხვაობა არის, რამდენად ბრძოლის უნარიანი არის, რამდენად თავმოყვარი არის და რამდენად პატიმოყვარი არის, რომ იბრძოლოს ღირსეული მომავლისათვის. ესეც ალბათ გარკვეული საზომი და ტესტი იქნება. მადლობა ძალიან დიდი. ვიქტორ ყიფიანი იყო ჩვენთან ერთად პარტია ჯერ საქართველოს თავმჯდომარე, ბატონო ვიქტორ, დავამშვიდობებით. ახლა ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე